დღეს მინდა კიდევ ერთხელ მივუბრუნდეთ ოფშორების შესახებ კანონს. ამის მთავარი მიზეზი ის არის, რომ არასამთავრობო სექტორი და ანალიტიკოსები კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ დისკუსიაზე და შეაჯერეს ის შესაძლო შედეგები, რაც საგადასახადო კოდექსში შეტანილ ცვლილებებს ოფშორების შესახებ კანონს შეიძლება მოხვეს. ამიტომ გადავწყვიტე ამ ეთერში ის გავაკეთოთ, რასაც სხვაგან ნაკლებად მიიღებთ, შევკრათ საერთო სურათი, რაც ამ დრომდე გვაქვს ოფშორების შესახებ კანონთან მიმართებით. ქართულმა ოცნებამ ეკონომიკური სარგებლის მიღების მოტივით დაჩქარებული წესით შეიტანა ცვლილება საგადასახადო კოდექსში, რომლითაც ოფშორული ზონებიდან ბიზნესის საქართველოში გადმოტანაზე საგადასახადო შეღავათი გავრცელდება. ეს იყო 19 აპრილს. 3 მაისს საქართველოს პრეზიდენტმა ოფშორების შესახებ კანონს ვეტო დაადო, 29 მაისს საქართველოს პარლამენტმა პრეზიდენტის ვეტო დაძლია. ამ კანონით უცხოური საწარმოს ყველა აქტივის, ეს ეხება წილებს, აქციებს, საქართველოს საწარმოსთვის გადაცემის შემთხვევაში კომპანია საშემოსავლო და მოგების გადასახადისგან ერთჯერადად თავისუფლდება, რაც იმას ნიშნავს უფრო მარტივად, რომ აქტივის ოფშორიდან ქართულ იურიდიულ პირზე გადაფორმება აღარ იბეგრება. საშეღავათო პერიოდი 2028 წლის იანვრამდე გაგრძელდება. ამასთან, თუ ოფშორში რეგისტრირებულ კომპანიას სხვადასხვა ტიპის აქტივი აქვს, მაგალითად თვითმფრინავი ავტომობილი, საქართველოში მათი გადმოტანის დროს იმპორტის გადასახადსაც არ გადაიხდის. საქართველოში დღეს მოგების გადასახადი 15%-ია, საშემოსავლო 20, ხოლო იმპორტის გადასახადი 5 ან 12%. იმპორტის გადასახადი საქონლის სახეობების მიხედვით განსხვავდება. ჯამში საკმაოდ დიდი მსხვილი შეღავათი გამოდის. Fitch Ratings-ის სუვერენულმა დირექტორმა არვინდ რამაკრიშნანმა ექსკლუზიურ ინტერვიუში გვითხრა, რომ დღეს საქართველოს საკრედიტო რეიტინგის მთავარი დრაივერი ეს კანონი არ არის. არც იმ ნაწილში, რომ საქართველოს პერსპექტივა Fitch Ratings-ის უახლეს ანგარიში პოზიტიურიდან სტაბილური სკენ არის გაუარესებული, თუმცა გავლენიანი საერთაშორისო საკრედიტო სააგენტო ამ კანონს და მის მოქმედებას დეტალურად სწავლობს და აკვირდება. კიდევ ერთი კანონი, რაც მეგონა, რომ ცალკე ყურადღებას დაიმსახურებდა თქვენს ანგარიში ოფშორების შესახებ კანონი იყო. თუმცა მთელი აქცენტი რუსულ კანონზე გააკეთეთ და ცალკე ეს კანონი და მისი შესაძლო გავლენა არ აღინიშნავთ. არადა ადგილობრივი თუ საერთაშორისო ანალიტიკოსების შეფასებით, ვისაც ჩვენ ვესაუბრებით, ეს კანონი შესაძლოა ზრდიდეს ცნეკს საბანკო სისტემაზე და მეორე შესაძლოა აძლიერებდეს ეჭვებს საერთაშორისო სანქციების გვერდის ავლის თავ. თქვენ ეხმიანებით კანონს, რომლის მიხედვითაც ოფშორებიდან აქტივები უნდა გადმოვიდეს საქართველოში, ასეა? დიახ, დიახ, ზუსტად ამ კანონს ვგულისხმობ. ჩვენ განვიხილეთ და გავითვალისწინეთ ეს კანონიც, მაგრამ თუ შეხედავთ, რას ვითვალისწინებთ, როგორც რეიტინგის მთავარ დრაივერებს, ეს კანონი ამ ჩამონათვალს ვერ ხვდება. გაზრდილი პოლიტიკური რისკები, მაკროეკონომიკური ჩარჩო, სიჯანსაღესების დამოუკიდებლობასთან არსებული კითხვები, სუსტი გარეფინანსები, მაგრამ თქვენს კითხვას რომ ვუპასუხო, ეს კანონი ჩვენი დაკვირვების ქვეშაა. სხვადასხვა გზით შეიძლება ამ კანონის ინტერპრეტირება. პირველი, სხვა თანაბარ პირობებში აქტივების საქართველოში გადმოტანამ შეიძლება გაუმჯობესოს საქართველოს აქტივების საგარეო პოზიცია. ეს არ არის ისეთი ფაქტორი, რომლის ადვილად უგულებელ ყოფაც უნდა მოხდეს. თუმცა მეორე მხრივ არის უხილები, რომლებიც მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდმაც გაახმოვანა, რომ საგადასახადო შეღავათები ზედმეტად გულუხვია მათთვის, ვინც თავიანთი აქტივების რეპატრიაციას მოახდენს საქართველოში. ეს ნამდვილად შეიძლება იყოს მართველობის პრობლემური საკითხი. ამასთან შეიძლება უკავშირდებოდეს უკვე კორუფციის თემებს, რეტროაქტიულად ადამიანების პატიებას აქტივების კორუფციული გზებით ოფშორებში შენახვასთან დაკავშირებით. ამაზე უფრო დეტალური კომენტარის გაკეთებისგან ამ ეტაპზე თავ შევიკავებ, რომ შევაჯამო, დღეს ეს კანონი არ არის რეიტინგის მთავარი დრაივერი, მაგრამ ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ამ კანონს. დიდი მადლობა საკითხთან დაკავშირებით მეტი სიცხადის შემოტანისთვის. აქამდე, რაც ამ თემაზე გვისაუბრია, შეგვიძლია დაახლოებით 3 მიმართულებით შევაჯამოთ, რაზეც ამ სტუდიაში ანალიტიკოსები ამ კანონთან მიმართებით წუხან. ეს რისკები გაცილებით ნაკლებ ტექნიკურია, ვიდრე ის, თუ როგორი მიდგომა აქვს ამ შემთხვევაში Fitch Ratings, რაც ბუნებრივიცა. რისკების პირველი ტიპი, რაც ანალიტიკოსების ანალიზში იკვეთება, არის ის, რომ ოფშორების კანონის დაჩქარებული წესით მიღება უკავშირდება სანქციების მოლოდინს, კერძოდ იმას, რომ ქართული ოცნება ელოდება, რომ სანქციები მათი მიმართულებით
ცხოვრებით გამრავლდება და გაძლიერდება. Რისკების მეორე ტიპი ბიძინა იმანიშვილის ინტერესების წინა პლანზე წამოწევას უკავშირდება. Ანალიტიკოსებს ყოველ შემთხვევაში მათ უმრავლესობას, ვინც ამ სტუდიის სტუმარი ყოფილა, ჯერათ, რომ კანონი ბიძინა იმანიშვილის ინტერესებზეა მორგებული. Აქ აქცენტი ძირითადად გულუხ საგადასახადო შეგავათზე კეთდება და ასევე ეროვნული ბანკის საერთაშორისო სანქციების აღსრულების ეროვნულ რეჟიმზეც, რაც ამ შეფასებების მიხედვით ბიძინა იმანიშვილს სანქციების დაუყოვნებელი ეფექტისგან დაიცავს. Და ბოლოს მესამე ტიპის რისკები უკავშირდება საერთაშორისო სანქციებისგან თავის არიდების კონტექსტს, ან აღქმებს, რაც შესაძლოა ამ კანონმა გააჩინოს საქართველოსთან მიმართებით. ამ ნაწილში ძირითადი აქცენტი კეთდება იმ რისკზე, რომ საქართველო ოლიგარქებისთვის და სხვა სანქცირებული პირებისთვის უსაფრთხო სიფრთხეზე შეიძლება გადაიქცეს. Ბევრი ჩემი რესპონდენტისთვის ამ რისკთან მჭიდროდ იკვეთება ანაკლიის პორტის პროექტიც. Swiss ჭირდება ეს ოფშორების კანონი და რა არის მისი ასე ვთქვათ მიზანი? ჩემი აზრით ორი მიზანი აქვს მას. პირველი გახლავთ ის, რომ ეს არის საკუთარ თავზე მორგებული, ასე ვთქვათ, ივანიშვილისთვის, რათა ისკად მოიტანოს თავისი კაპიტალი. ორი მიზეზით, პირველი გახლავთ, რომ თავი აარიდოს სანქციებს, რათა მისი შესაძაც მისი თანხები იქნება გაყენული სხვა იურისდიქციებში, და მეორე ნაწილი ამისი გახლავთ, რომ დააფინანსოს ანაკლიის პორტი, რადგან ის იქნება ნაწილი ამ პროცესისა, იქნება ასე ვთქვათ სხვა რუს ოლიგარქებთან ერთად. ვერც ერთი ამერიკელი ინვესტორი ვერ იქნება ჩართული ამ პროექტში. ამდენად, ამ კომპანიის არჩევით საქართველოს მთავრობამ პრაქტიკულად სრულად დაბლოკა ამერიკის მონაწილეობა ამ პროექტში. ევროკავშირის კომპანიების პრაქტიკა ასევე რომ დაემორჩილონ ამ ტიპის სანქციებს და პირიქით. გამოდის, ამ პროექტში შესაძლოა დასავლელი ინვესტორი საერთოდ არ ხავდეს იმ პირობებში, როცა ჩინური სახელმწიფო კომპანია CCCC იქნება მთავარი კონტრაქტორი. ეს იყო ზუსტად ის პირობა, რომელიც საქართველოს მთავრობამ დადო რუსეთთან. ანაკლიის პროექტში არ იქნებოდა დასავლური მონაწილეობა. რუსეთ შეუძლია არაფრის შეეშინდეს. ანაკლიის პროექტი ჩინური პროექტი ხდება, ხოლო ჩინეთი და რუსეთი მოკავშირეები არიან. კიდევ ერთი ასპექტი ოფშორულ ზონებთან მიმართებით სანდო სასამართლოა. დაბალ გადასახადებთან ერთად ინვესტორებისთვის ეს არანაკლებ თუ არა მეტად მნიშვნელოვანი კომპონენტია. ამიტომ ამ თემაზე ჩემი გადაცემის რესპონდენტთა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ ნორმალურ დასავლურ ბიზნესს, რომელსაც აქტივები ოფშორულ ზონებში აქვს განთავსებული, მათი საქართველოში ტრანსფერის მოტივაცია აქ სასამართლოს არასანდოობის ფონზე სავარაუდოდ არ გაუჩნდა. ვფიქრობ, რომ ბიზნეს კონდა მასშტაბური ამოცანა, როდესაც ამ ყველაფერს იწყებდა და შესაბამისად აი ორ კანონს განვიხილავდი პაკეტში. ოფშორების კანონს გულისხმობთ? ჩემი შემდეგი კითხვა იყო ზუსტად ამასთან დაკავშირებით და აქამდე მიმყავდა მეც საუბარი. აი, ხდება მან ფაქტობრივად აი ამ თულ სამყაროში, სადაც აი ეს ეგრეთ წოდებული პუტინის სალარო, ხო, პუტინის სალაროს როცა ვამბობ, არ გულისხმობ პუტინის პირად ფულს, გულისხმობ ოლიგარქების ფულს, ფსბ-ს შავ სალაროს, ესე რომ ვთქვათ, ქურდულ აფშიაქს, ეს ყველაფერი არის პუტინის სალარო. მისი, ესე რომ ვთქვათ, და მასთან აფილირებული წრის აქტივებია. ხო, და შესაბამისად ეს აქტივები ვერ გძნობენ ხომ 7000 ოფშორებში სადაც არიან. გამომდინარე იქიდან, რომ აიგივე ოფეკი იქნება თუ ნებისმიერი სხვა, ესე რომ ვთქვათ, ფინანსური დაზვერვის ორგანიზაცია დასავლურ სამყაროში ამ აქტივებს ეძებენ და იქნება პრობლემები. ეს ყველაფერი დაინახა ბიძინა ივანიშვილმა და ამაში დაინახა შესაძლებლობა, რომ მას შეუძლია ხა ეს პუტინის სალარო მოიზიდოს საქართველოში და გახდეს თვითონ მოლარე, რა, მთავარი მოლარე პუტინის, ხო? აკეთებს ამ შეთავაზებას. ამ ოლიგარქებზე აქვს გარკვეული კომუნიკაცია, მაგრამ იმისათვის, რომ ეს ხალხი, ანუ მათი აქტივები გადმოვიდეს, მე ფულზე არ ვლაპარაკობ ხასუსო, ხო, ამ აქტივების საქართველოს იურისდიქციაში გამოდე გადმოტანაზე ვლაპარაკობ. ეს პროცესი რო დაიწყოს, მან უნდა მოახდინოს იმის დემონსტრირება, რომ მათი აქტივები საქართველოში იქნება უსაფრთხოდ, რომ სასამართლოებიც მათ სასერგებლოდ იმუშავებენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აი ეს აქტივები არის სადავო, ხო, იმიტომ რომ იქ ზოგი ფული მოპარულია, წარწმეულია, იცით, ხო, როგორ ყალიბდებოდა ეს იმპერიული სალარო და ის ყოფილი პარტნიორები ახლა სასამართლო დავებს ეწევიან. ეს ეუბნება კაცო, ბიჭო, რა გინდა გიბრალტარში, იქ წესიერი მოსამართლეები ზიანდება. მე ეგერ მურუსიძემ ყავს.
ოდა აი მურუსიძეს დავაცხრაფუნებინე ბეჭეც რა ეს მინდა დავიცა თქვენ აქტივებს რომ ვერავინ შეგედავთ. ანუ მაგრამ ეს პროცესი რომ დაიწყოს აი სტაბილურობა უნდა აჩვენოს. ეხა ამ ხალხმა დაუშვა კითხვა ბიზნესს, კი ბატონო, ბიზნესა გვეპატიჟები, კი ბატონო, საინტერესოა. გადმოვაფორმე ჩვენ აქტივებს შენ იურისდიქციაში გადმოვიტანთ, მაგრამ შენ მან დაკონტროლებ ყველაფერს. შენ მან ხვალ რო რაღაცა შეიცვალოს, მე ჩვენ რა ვქნა. და ბიზნესი და აი მაგა და ახსენებენ აი შარშანდელ ფაქტს, როდესაც ბიზნესა მოინდომა ამ კანონის გატანა და ვერ გაიტანა. ვერ გაიტანა, ანუ საზოგადოებამ ბიზნესა უკან დაახევინა. და ეხა ბიზნესა ცდილობს რომ მოახდინოს იმის დემონსტრირება, რომ ის რეალურად ყველაფერს აკონტროლებს, აი ბოლო რისკებსაც ეხა აი მოუნეს ჩაახშობს ყველაფერს, რომ აქ არის სტაბილური გარემო, ანუ მისი რეალური მიზანი დღეს არის აი პუტინის მოლარეთ გამთავარი მოლარე რო გახდეს რა. სალაროს დირექტორი. რა შეიძლება ქართული ოცნების мотиваციას დაჩქარებული წესით შეეტანა საგადასახადო კოდექსში ცვლილებები საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე პაატა კვიჟინაძე ამ კანონის მიმზიდველობას პოტენციური ინვესტორებისთვის აი ასე ხსნიდა. ოფშორში არის დარეგისტრირებული კომპანია, რომელიც საქართველოში ფლობს წილს რაღაც კომპანიაში, ქარხანა იქნება თუ დაწესებულება და მას სურვილი აქვს რომ ეს ოფშორი ჩამოიცილოს და პირდაპირ გახდეს ამის ფლობელი საქართველოს კომპანიაში, მას ამის საშუალება მიეცეს შეღავათიდან გამომდინარე. ანუ დღეს თუ მაგალითად ოფშორში აქვს პიროვნებას კომპანია, რომელიც ფლობს საქართველოში რაღაც კომპანიას ან წილს ამ კომპანიისას, რომ საქართველოში დარეგისტრირდეს, რომ გადმოიტანოს ფრემონდელი კანონდობლობით მას გადასახადის გადახდა მოუწევს. მაგალითად თუ ესწავა მიწოდების კუთხით, მაშინ მოგების გადასახადს გადაიხდის. თუ ესწავა ჩუქების კუთხით, საშემოსავლოს და მოგების გადასახადს ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა საუბარია რომ ერთჯერადად გადმოტანის მომენტში ეს გადასახადები ვაპატიო თუ გადმოულიან და გაათეთრებენ თავიანთ გადათრებული სადაც არის, მაგრამ ნუ საქართველოს თუ იქნება, უფრო გამჭვირვალე იქნება და უფრო მეტი გადასახადი შემოვა. რეგულაციები, რომლებზეც კანონის ავტორი ამახვილებს ყურადღებას, მათ შორის გლობალურ მინიმალურ კორპორაციულ გადასახადსაც უკავშირდება, რომელიც 2024 წლის 1 იანვრიდან უკვე ევროკავშირის ქვეყნებშიც მოქმედებს. საგადასახადო რეგულირების მიხედვით ყველა მულტინაციონალური კომპანია, რომლის ჯამური ბრუნვა 750 მილიონ ევროს აჭარბებს, 15%-ით იბეგრება. გლობალურად ამ ეტაპზე ამ ინიციატივას ჯამში 128 ქვეყანა, მათ შორის ერთულოვნად ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყანა უერთდება.